Ბორჯომში ღვინის დღეები აღინიშნა. Ახალი ყოველწლიური ფესტივალი ცენტრალურ ისტორიულ პარკში გაიმართა. Მოეწყო კუთხეები, სადაც რეგიონიდან ადგილობრივმა მეწარმეებმა საკუთარი პროდუქცია გამოიტანეს. Მესხური ღვინო წარმოადგინეს სამცხე-ჯავახეთში ღვინის მწარმოებლებმა. Სურვილებს მათი დაგემოვნება და ადგილზე შეძენა შეეძლოთ. Დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. Ადგილობრივი მეწარმეებისთვის, ვინც აწარმოებს ღვინოს და სხვა ადგილობრივ პროდუქციას, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს და ადგილობრივ ხელისუფლებას, ვინც შექმნა დღევანდელი დღე, ლამაზი დღე. ასევე მოგეხსენება 11-ში გამართება ახალციხის ციხეზე. მოგვეცა უფრო მეტად გაცნობის შესაძლებლობა ჩვენი პროდუქციისთვის, როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ისე აქ ყოფი დამსვენებლებისთვის. რაც კარგი შესაძლებლობაა ჩვენი პროდუქციის პოპულარიზაციისთვის და მეტი წარმატებისთვის. ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ფანასკერტელის მარანე, მესხური ღვინო არის, ვართ ნატურალური ასოციაციის წევრები, ანუ ბიოლოგიურად სუფთა ღვინო არის. აქვს თეთრი და წითელი სახეობის ორი ღვინო. ერთში არის 14 ჯიშის, თეთრში 14 ჯიშის ყურძენი არის. ხოლო წითელში არის 2 4 6 7 ჯიშის ყურძენი. ძალიან საკმაოდ კარგად ჩაიარა დღევანდელი დღე. მე ხარია რომ ძალიან ბევრი ხალხი ეცნობა ადგილობრივ პროდუქციას და თავარია ღვინოს. ჩვენ სამი სახეობის ღვინო გვაქვს წარმოდგენილი, მესხური წითელი, მესხური თეთრი და თამარის ვაზი. დასთავარია ყველამ გასიჯა, ძალიან ბევრი ადამიანმა გასიჯა, ძალიან ბევრს მოეწონა, ბევრმა შეყიდა და ნუ ჩაიწერეს კონტაქტები, იქ რა ინტერესო ზოგადად სადიყიდება ღვინოები რომ მომავალში შეიძლება. ღვინოსთან ერთად მოეწყო მრავალფეროვანი კერძების სივრცე. ცალკე წარმოდგენილი იყო მესხური ყველის კუთხე. თონეში გამოაცხეს პურები, ამოავლეს ჩურჩხელები, მოამზადეს ფელამუში, ადგილობრივებმა და ქალაქის სტუმრებმა ნაწარმი დააგემოვნეს. მარტო იყო ბიჭი ქიზიყელი აცხობდა და მეც მოვედი დასახმარებლად და აი ვიხმარები განახებთ როგორ ჩავაგარე ახლა ბურს. უკვე პროფესიონალი. კი, ნახეთ, აი როგორ ჩავაგარე. მაქვს წარმოდგენილი ტენილი ყველი. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ გამოფენით. მაგ გააყიდვითაც დააგემოვნე ბევრნაირი ღვინო გავსინჯე, ასევე თათარა მოამზადეს, ეგ გავსინჯეთ, პურსაცხობენ ახლა მაგას ველოდებით. კმაყოფილი ვარ ესეთი დღეები რო ტარდება. მიხარია რომ მთელ საქართველოსში იმართება, იმიტომ რომ ჩვენ ხო ღვინის ქვეყანა ვართ. ვიძირკავდნენ ვენახებს, გლეხის გულის თანასწორს. მაგრამ ღვინო ნაკლული არ უყოფილვართ არასდროს და აი ნახეთ რამდენი ღვინოები, რამდენი სახეობის ღვინო მოიტანეს აქ. გამართა კოსტუმირებული მოსიარულე მუსიკალური ორკესტრი, ხელნაკეთი და სამახსოვრო სუვენირების გამოფენა გაყიდვა. მთელი დღე დატვირთული იყო მრავალფეროვანი პროგრამით. მე მინდა მადლობა უთხრა პრემიერს პირველ რიგში, რომ ეს არის ქართული დღეები, ქართული ღვინო, ქართული ღვინის ტრადიციები, ეს არის პირველი დღე, პირველი დასაწყისი იმისა, რომელიც რო დაანონსებოდა, რომ გაგრძელდება. დიდებული დღეა, მიმდინარეობს ღვინის დაგემოვნება, მიმდინარეობს ის ქართული ტრადიციების პატივისცემა კიდევ და კიდევ ჩვენს ქვეყანაში აღდგა. მესხური ტრადიციული ღვინის და კერძების დეგუსტაციის შემდეგ გამართა კონცერტი. სპეციალურად ამ დღისთვის ბორჯომში მოწვეულები იყვნენ: სოფო გელოვანი, მაგდა ნიკოლეიშვილი, სალომე ბაკურაძე, ნოდიკო ტატიშვილი და ჯგუფი ოჩოს ქოხი. მე პირველ რიგში მიხარია, რომ ბორჯომში მომიდიდნენ ჩამოსვლა, იმიტომ რომ განსაკუთრებულად მიყვარდა ჩემს ბავშვობასთან ძალიან მჭიდრო კავშირშია ეს ქალაქი და ეს პარკი. ვიცი რომ საქართველოს ბევრ ქალაქშია თქვენ ასეთი და რეგიონში ასეთი კონცერტები და არ ვიცი, ძალიან მიხარია და ნოდო შეგიძლია ჩაიარო. არაჩვეულებრივი დღეა. ღვინის სამშობლოში, ჩვენთან საქართველოში კონკრეტულად ბორჯომში იმართება ღვინის ფესტივალი და ქართულ ღვინოს მე ვხდება ქართული სიმღერა და ამიტომ მე შენს კოლეგებთან ერთად ჩამოვედით აქ რომ შევედით ამ არაჩვეულებრივ დღესასწაულს. კონცერტი დაიწყო ახლა ხანს თითქმის, მაგრამ ძალიან საინტერესოა, ძალიან კარგია. საინტერესო კიდევ ისაა, რომ საქართველოში ტარდება ღვინის დღეები, ღვინის დღე პირველად ერგო ბორჯომს. დააგემოვნე წითელი ღვინო, იყო ძალიან გემრიელი, კიდე ფელამუში იყო, ეგეც ძალიან გემრიელი იყო და ჩავაკარით თონაში ღურის. ღვინის დღეები საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით 9-დან 15 ოქტომბრის ჩათვლით მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება.